BMG 2018 წლის მესამე კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა კვარტალთან შედარებით 1,1%-ით გაიზარდა და 12,2%-ით შეადგინა. საქსტატის ბოლო ინფორმაციის მიხედვით ამ შუალედში შრომისუნარიანი ასაკის მოსახლეობის 64,3% ეკონომიკურად აქტიურია. წინა კვარტალთან შედარებით მოსახლეობის აქტიურობის და დასაქმების დონე 3,1%-ით არის გაზრდილი. მცირედით 1,1%-ით თვითდასაქმებულთა რიცხვი გაიზარდა და მესამე კვარტალში 48,8% შეადგინა. დასაქმებულთა სტატისტიკის გაუმჯობესებისათვის სხვა რეცეპტებია, თუმცა სტარტაპი, რომელსაც 1 წელი უსრულდება, თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ სტატისტიკაში მოხვედრილი ადამიანებისთვის ცალსახად საინტერესო უნდა იყოს. Ახლობით 1 წლის წინ დაარსდა HR Hub, რომლის მიზანსაც დასაქმების ხელშეწყობის მიზნით სამსახურის მაძიებლებისა და დამსაქმებლის ერთმანეთთან დაკავშირება წარმოადგენდა. მათი მომხმარებლების ბაზარი რომ დიდია, ამას სტატისტიკაც ადასტურებს, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ სამსახურის მაძიებლებისთვის საინტერესო შეთავაზებით დატვირთული ვებგვერდის შემქმნელები, პიონერები ამ საქმეში არ არიან. რატომ იყო სტარტაპი საქართველოს პროექტებისთვის HR Hub-ის დაფინანსებისთვის საინტერესო და რა შედეგი მოყვა რამდენიმე თვე არ მუშაობა, სტუმრები ამაში უკვე გაგორკვევენ და დავით კიკვიძე HR Hub-ის დამფუძნებელი და დირექტორი და გიორგი ლომიძე სტარტაპ საქართველოს დირექტორი უკვე ჩვენთან არიან. მათ მივესალმები კიდევ ერთხელ და მადლობას მოუხდით სტუმრობისთვის. ჯერ მინდა რომ დავიწყოთ იდეა საიდან გაჩნდა და რატომ გაწყოთ რომ ასეთი ვებგვერდი გაკეთებინეთ, იმიტომ რომ ის არ არის პირველი, როდესაც ადამიანებს აქვთ ერთ პლატფორმაზე გარკვეული ვაკანსიების მოძიების შესაძლებლობა. რა საჭიროება დაინახეთ მისი? იდეა გაჩნდა იქიდან, რომ მრავალი წელია ჩემი სამუშაო გამოცდილებიდან არაერთხელ ყოფილვარ თუნდაც დამსაქმებლის სტატუსში, თუნდაც სამსახურის მაძიებლის სტატუსში და ზუსტად აი ამ გამოცდილებამ მაჩვენა, რომ უკავშირი დამსაქმებელსა და მაძიებელს შორის მაინც და მაინც სრულფასოვანი არ არის. ამ დღეს მიმდინარე ეტაპზე ბაზარი ასე ვთქვათ შემოფარგლულია დამსაქმებლების მიერ გამოცხადებული ვაკანსიების გარშემო და ზუსტად ეს არის რეალურად ჩვენი შრომითი ბაზარი. ჩვენი ასე ვთქვათ აპლიკანტები, ადამიანები, რომლებსაც სამსახურს ეძებენ, ერთადერთი გზა რეალურად რჩებათ ის, რომ შევიდეს სხვადასხვა საიტებზე და იქ შეძლონ და მოძებნონ მათზე მორგებული სამსახურის ასე ვთქვათ აღწერილობა და იქ გააგზავნონ შესაბამისი აპლიკაცია და ასე შემდეგ. ჩვენ შევძელით და ასე ვთქვათ ვეცადეთ უფრო სხვანაირად შეგვეხედა ამ პრობლემისთვის, როგორ და თითოეულ აპლიკანტს მივეცით საშუალება იმის, რომ საკუთარი შესაძლებლობები ფართოდ გამოაჩინოს ჩვენს ვებგვერდზე, ანუ განათავსოს აპლიკაცია და ამ აპლიკაციას კონკრეტული ვაკანსიის ფარგლებში კი არ ნახავს რომელიმე ორგანიზაცია, არამედ ყველა ორგანიზაცია, ვინც არის ჩვენთან თანამშრომლობს და პარტნიორობს, ყველა ორგანიზაცია შეიძლება ამ აპლიკანტის შესაძლებლობების ნახვა და თვითონ გადაწყვიტოს, ასე ვთქვათ, თვითონ მოძებნოს უამრავი აპლიკანტი, უამრავი სამსახურის მაძიებელი. ბაზაში დაადეთ CV-ები, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ამის მიხედვით ხდება შეთავაზება. კი ბატონო, არის ძალიან ბევრი ფილტრი, ასე ვთქვათ, თითოეული ადამიანი, თითოეული აპლიკანტი შეუძლია დარეგისტრდეს, შეავსებს საკუთარ მონაცემებს და ასე შემდეგ და თვითონ დამსაქმებელი კი უამრავი ფილტრის მეშვეობით შეძლებს კონკრეტული პიროვნების მოძებნას და პირდაპირ მასზე კავშირის გასვლას. ანუ უამრავ ადამიანს შეუძლია ერთი ვთქვათ აპლიკანტი, მაგალითად რო წარმოვიდგინოთ, ერთ აპლიკანტი შეიძლება ნახოს მაგალითად 20-მდე და 50-მდე ორგანიზაციამ, რაც ისიც დამსაქმებელიც ყოფილხარ და ყოფილხარ სამუშაოს მაძიებელიც. სამუშაოს მაძიებელს რა ვთქვათ პრობლემები შეიძლება ქონდეს, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს და რას უსებს ეს ვებგვერდი, მაგრამ როგორც დამსაქმებელი რამდენად კომფორტული იქნებოდა და არის ან იქნება მომავალში შენთვის რომ ეძებო დასაქმებულებს, მაშინ უფრო მარტივია გამოაცხადო კონკრეტული კრიტერიუმები, რაზე მორგებული ვთქვათ შესაბამისი კადრი შეიძლება თავისით მოვიდეს და მოგაკითხოს, ვიდრე შენ არჩიო რამდენიმე ათეულ ვთქვათ სიუს და ინფორმაციას შორის სასურველი. კი ბატონო, დავიწყოთ პირველი პრობლემა, ყველაზე დიდი პრობლემა ამ შემთხვევაშიც არის დამსაქმებლის მხრიდან არის ყველაზე დიდი პრობლემა, ეს არის თვითონ CV-ების ასე ვთქვათ არასტანდარტულობა, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი თვითონ CV-ის ფორმატს კი ძალიან განუსაზღვრელია, ძალიან არასტანდარტული, არაკვალიფიციურია, ასე დავარქვევდი და ზუსტად აი ამ დროს დამსაქმებელსაც უჭირთ ამ შემოსული უამრავი CV-ის ფილტრაცია. მე ეს პრობლემა გადავწყვიტე იმ კუთხით, რომ შევქმენი სტანდარტული საერთაშორისო დონეზე მორგებული, ასე ვთქვათ, CV-ის ფორმა, რომელსაც თითოეული ადამიანი, თითოეული აპლიკანტი ავსებს და ეს ფორმა იქნება ძალიან ისეთი ლაკონური, ჩამოყალიბებული, დამსაქმებლისთვისაც ძალიან მარტივად აღსაქმელი და თუნდაც თვითონ აპლიკანტსაც შეუძლია CV-ის ფორმა ჩამოტვირთოს, შეიზნახოს თვითონ და თუნდაც მერე უკვე სხვას გაუგზავნოს და ასე შემდეგ. სტარტაპ
და გიორგი ლომიძე, სტარტაპ საქართველოს დირექტორი არის ჩვენთან ერთად, მას კიდევ ერთხელ მივესალმები. HR Hub-ი და ის მიზნები, რომელიც მას თუ მოკლედ ახლა დავითმა გადმოგცა უკვე საკმაოდ გასაგებათაც, რატომ გახდა თქვენი დაინტერესების საგანი და რა კონკურენტული უპირატესობები, რა ინოვაციური უპირატესობები აღმოაჩინეთ პროექტში, რამაც შემდგომ გადაგაწყვეტინათ მასში მონაწილეობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა. ზოგადად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ იდეას კონდეს ინოვაციური ელემენტი, გასდევდეს ლაიტმოტივად და გარდა ამისა, რაც ამ პროექტში მოგვეწონა, იყო ძალიან გამარტივებული გზა დაკავშირებოდნენ ერთმანეთს დამსაქმებლები და სამუშაოს მაძიებლები და ეს ინოვაციური გადაწყვეტები, რაზეც თათო ხა დეტალურად ისაუბრა, იყო იმის მიზეზი და რა თქმა უნდა გუნდის ხარისხით, იმის მიზეზი, რომ მას მოეპოვებინა სტარტაპ საქართველოს დაფინანსება. ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი არის სოციალური ასპექტის გაუმჯობესება საქართველოში და სოციალური ფონის გაუმჯობესება და ეს პროექტი პირდაპირ არის ამის ასე ვთქვათ ხელშეწყობის ნათელი მაგალითი და მე დიდი იმედი მაქვს, რომ აღნიშნულ ბაზარზე საკმაოდ მყარად დამკვიდრდება თქვენმა სააგენტომ გიორგი რამდენად იზრუნა იმ მომენტზე, რომ მოგეკვლიათ დავითის პროექტიდან გამომდინარე, HR Hub-ის პროექტიდან გამომდინარე, ის უნიკალურობა, რომ აქამდე ის პრეცედენტი არ არსებობდა ბაზარზე, იმიტომ რომ მე რო არ ჩამეხედა ამ პროექტში, ვიდრე გადაცემისთვის ემზადებოდი, ჩემთვის HR კომპანიები ბაზარზე ბევრნი არიან. რითია HR Hub-ი გამორჩეული, რამაც კიდევ ერთხელ ვამბობ, თქვენი როგორც სააგენტოს ინტერესი გამოიწვია. გადაწყვეტილების დროს, რა თქმა უნდა, ამას მივაქცეთ ჯეროვანი ყურადღება, მაქსიმალურად შევისწავლეთ ბაზარი, ნახეთ ყველა ბაზარზე გამოსული კომპანია, რომლებიც რა თქმა უნდა რამოდენიმე წელია ოპერირებენ და სწორედ აქედან გამომდინარე ამ ბაზრის ანალიზის შედეგად დადასტურდა ის ფაქტი, რომ HR Hub-ს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ეს გაცილებით გაამარტივოს კავშირი ამ ორ სუბიექტთან და დასაქმებულებს ჰქონდეთ გაცილებით დიდი კომფორტი, ვიდრე აქვთ ახლა, მათ ჰქონდეთ ბაზები, მათ ზუსტად ჰქონდეთ სამიზნე აუდიტორია შერჩეული, რაც არანაირად არ უშლის ხელს ვაკანსიის გამოცხადებას, პირიქით, თუ ვაკანსიას აცხადებს დამსაქმებელი, იქ რა თქმა უნდა CV-ები სხვადასხვა არხებიდან და აპლიკანტები შეიძლება შემოვიდეს მათთან, მაგრამ აღნიშნული პლატფორმის გამოყენებით ზუსტად უკვე გადარჩეული და დახარისხებული კანდიდატურებთან ექნება წვდომა, რასაც ამ ეტაპზე ბაზარი სამწუხაროდ არ თავაზობდა და ეს იყო ერთ-ერთი ძლიერი კონკურენტული უპირატესობა, რაც გააჩნია აღნიშნულ კომპანიას. HR Hub-ი მიღმა იმისა, რომ ყველაფერთან ერთად გაქვს და მე მომწონს ეს ამბავი სხვათა შორის ის ამბიცია, რომ ლამის სტანდარტი CV-ების დონეზეც გააყენო, ისეთი რომელიც თქვა რაღაც დონეზე მისაღები ყველასთვის იქნებოდა ახმადიც, მე გიდასტურებ რომ არ ვიცი, რამდენი მრავალნაირი სახეობა არსებობს, მე მგონი რამდენი ადამიანიც არის, ზუსტად იმდენი CV-ის ის წარმოდგენა შეიძლება რაღაც ფორმატში. მოდი თავად მითხარი. HR Hub-ის არ მოგკიდებდი ხელს, არ ახარ ისეთი გამოუცდელი, ბაზრის სიტუაცია არ შეგეცალა. რა არის ის უნიკალურობა? მარტივად კონკურენტული უპირატესობა, რაც გამოგარჩევს და გაიმედებს, რომ ბიზნესი იქნება წარმატებული. კონკურენტუნარიანობის თვალსაზრისით ჩემი ხედვა, ასე ვთქვათ, არ გამოიხატება იმაში, რომ ჩვენი სეგმენტი ძირითადად ამ მიმართულებით არიან უფრო, ასე ვთქვათ, ახალგაზრდები, სტუდენტები. ანუ ის კატეგორია, ის სეგმენტი, რომელთა დენადობა მიმდინარე ეტაპზე სამსახურიდან სამსახურში არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე, აი ესეთი ტიპის სამსახურები, როგორც წესი, ან ფართოდ კარგად არ ვრცელდება, ინფორმაცია ბაზარზე არ ვრცელდება და თუ ვრცელდება ძალიან ინფორმაციის მიწოდებას გვესმის. კი ბატონო, შიდა კომუნიკაციების თვალსაზრისით, შიდა კომუნიკაციებით ხდება მხოლოდ ასეთი ვაკანსიების გავრცელება, სტუდენტები ერთმანეთს თუ უზიარებენ, რომ სადმე ასეთი ტიპის თანამშრომლები ჭირდებათ. ჩემი, ასე ვთქვათ, პლატფორმის მეშვეობით, ფაქტობრივად ეს სიტუაცია ავტომატურად მოგვარდება, იმიტომ რომ დამსაქმებლები, რომელსაც ჭირდებათ ასეთი ხშირი დენადობის ტიპის კადრები, ანუ ადამიანური რესურსები, თუნდაც, ვთქვათ, ჰოსტები, თუნდაც მომსახურების სერვისში მომუშავე ადამიანები, ისინი თავად შეძლებენ კონკრეტული კრიტერიუმების
ჯგუფის მიხედვით, ასაკობრივი ჯგუფის მიხედვით, სქესის მიხედვით, სამუშაო მიმართულების მიხედვით, გამოცდილების დონის მიხედვით, კონკრეტულად შეარჩიონ საკუთარი თანამშრომლები, კონკრეტულად მოძებნონის ადამიანები და მეორე მხრივ თვითონ აპლიკანტები უკვე აღარ იქნებიან, უკვე დროს აღარ დაკარგავენ, ასე ვთქვათ, დილა საღამომდე კომპიუტერში ჯდომისგან. როგორია შედეგები ერთი წლის თავზე? აი, ეხლა ვიწყებთ, ასე ვთქვათ და პირველი შედეგები მინდა ვთქვა, რომ ძალიან დამაიმედებელია, ძალიან კარგად მიდის, ასე ვთქვათ, მუშაობა, თვითონ ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით PR-მაც საკმაოდ კარგად იმუშავა და იმედოვნებ, რომ უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო გაიზრდება. ერთი რაც ძალიან მახარებს არის, რომ ძალიან ბევრი პარტნიორი გვიერთდება, უკვე 20-მდე დამსაქმებელი ყავს ორგანიზაცია, რომელიც ჩვენ საიტზე რეგისტრირებული და თავისთავად ეს ციფრი მუდმივად იზრდება, მუდმივად მოლაპარაკებას ვაწარმოებთ კიდევ ახალ დამსაქმებლებთან, რომლებიც კიდევ უფრო ხელს შეუწყობენ, ასე ვთქვათ, ამ პლატფორმის განვითარებას. დიდი მადლობა. პროექტები, რომელსაც თქვენი სააგენტო უძღვება, წლევანდელი წელიწადი, როგორ დასრულდა, რამდენად, ასე ვთქვათ, იყო შესრულებული ყველაფერი, რაც დაგეგმეთ წლის განმავლობაში და შეგვიძლია თუ არა ორი სიტყვით და ძალიან მოკლედ, ბატონ გიორგი, გეგმებზე 2019 წლის ვთქვა. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. 2018 წელი იყო საკმაოდ აქტიური არა მარტო აკრედიტების კუთხით და ინვესტიციების განხორციელების კუთხით, არამედ ზოგადად სტარტაპის ცნობადობის ამაღლების კუთხითაც მთელი საქართველოს რეგიონის მასშტაბით. ცოტა ოვერდოზი მოგვიდის სტარტაპზე და იმას ვეძახით ხოლმე პერიოდულად, რაც სტარტაპი არ არის, მაგრამ ეს ზუსტად ეგ არის. აქედან გამომდინარე ქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა მოსახლეობასთან, რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ, რას ნიშნავს სტარტაპი და რა არის და რა არ არის სტარტაპი. და აქედან გამომდინარე იმედი მაქვს ეს ინფორმაცია საკმაოდ მივიტანეთ მოსახლეობამდე. გარდა ამისა, საკმაოდ მრავალი პროექტი იყო, ახალი ინოვაციური იდეა, რომელიც დაფინანსების სტადიაზე არის, მოიპოვეს მათ დაფინანსებები და უკვე ხელშეკრულების გაფორმების ეტაპებზე გვართ გადასული. გარდა ამისა, წინა წლებში გამარჯვებული იდეები მუდმივად მუშაობენ და ასე ვთქვათ, გამოდიან ბაზარზე და მინდა აღვნიშნო, რომ 2019 წელს სტარტაპ საქართველოს საპარტნიორო ფონდთან ერთად გეგმავს არაერთ აქტივობას, გეგმავს გააქტიურებას უფრო მეტად ამ ბაზარზე და მინდა იმედი გამოთქვა, რომ მოსახლეობის მხრიდანაც იქნება იმის ინტერესი, რომ ნებისმიერმა იდეამ, რომელმაც შეიძლება მოიპოვოს დაფინანსება, მოაღწიოს ჩვენამდე და ჩვენ ამისთვის ყოველთვის სად ვიქნებით, ანუ 2019 წელიც იქნება ისეთივე აქტიური, როგორც წინა წლები და მე იმედი მაქვს, რომ გაცილებით მეტი პროექტი მოიპოვებს დაფინანსებას, ანუ დაგეგმილზე მეტის შემთხვევაშიც არანაირი პრობლემა არ არის, ჩვენ მუდმივად ვიქნებით მათ გვერდით, მთავარია იდეები არსებობდეს საქართველოში და ჩვენ იმის მზაობა ყოველთვის გვაქვს, რომ დაფინანსება გავუშვათ. მადლობა გიორგი ლომიძეს, იგი სტარტაპ საქართველოს დირექტორია, HR Hub-ის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი და დირექტორი კი დავით კიკვიძე ჩვენთან ერთად იყო. მე მას გაორმაგებას და გაათმაგებას ვუსურვებ დარეგისტრირებული დამსაქმებლებისა საიტზე და წარმატებები მას. ბევრ სხვა ბლოგში ციხილავთ მას ჩვენთან და მხოლოდ მოხარული ვარ ამ აქტივობების.